Ვეტო სუფლება არის პრეზიდენტის უფლება. შესაბამისად, მან უნდა ჩათვალო საჯაროდ ეს შეხვედრა, მან უნდა შემოხვდა, აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ მივიზამ თუ ისიზამს, მისი უფლებაა ვეტოს გამოყენება და შესაბამისად ინიციატივა არის მის მხარეს. მან უნდა შემოხვდაოს ჩვენ შეხვედრის ჩატარება, თუ მას მიზანშეწონილთა სწორად მიაჩნია ასეთი შეხვედრის და შედეგზე თუ იქნება ორიენტირებული ასეთი შეხვედრა, მას შეუძლია შემოხვდაოს ჩვენ წინასწარ დავაფიქსიროთ საწყობთან შეხვედრის თავებაზე. შესაბამისად თუ იქნება მისი მხრიდან შემოთავაზება, პასუხი ახლა შეგვიძლია გითხრათ, რომ ჩვენგან იქნება პოზიტიური, შეხვედრა შედგება, რომ ჩვენ ულოდებით ასეთ შემოთავაზებას. შემოთავაზება რა თქმა უნდა უნდა იყოს კონკრეტული, ანუ უნდა ვიცოდეთ საათ, როდის და რაზე ხვდებით საქართველოს პრეზიდენტს.